აზროვნების აკადემია აწყობს მორიგ ფილოსოფიურ ტურს ბაკურიანში. ამჯერად ეს იქნება თემა სინდისი და კულტურა. ეს მართლა ძალიან საინტერესო დიდი თემა არის. რა არის სინდისი, რა არის კულტურა? ბევრწილად ჩვენი სინდისი ცნობიერება კეთილის და ბოროტის კატეგორიები ყალიბდება ჩვენი კულტურის მიერ, ჩვენ გვზდის ჩვენი კულტურა და გვასწავლის ამებს, რას მოერიდოთ, რას პირიქით მივიღოთ და განვავითაროთ. ეს ფასეულობები ძალსადარბულში გვა გამჯდარი, მაგრამ ყოფილა კაცობრიობის ისტორიაში ესეთი მომენტები ლიტერატურაშიც არის ასახული, რომ ადამიანი მოდის კონფლიქტში აი ამ კულტურასთან, კულტურულ მოცემულობასთან, რაღაცა უჩნდება თავის თავში, ისეთი ხედვა, რაღაცა განცდა, რომელიც აპირისპირებს მას კულტურასთან, რაღაც უკმაყოფილება უჩნდება კულტურის მიმართ, თავისი იმ ფასეულობის მიმართ, რაც საზოგადოება მისცა. ესა ძალიან საინტერესო მომენტი. როგორ შეიძლება ეს საერთოდ გაჩნდეს? რატო ჩნდება ეს? რა არის ამის მიზეზი? რა საიდუმლოებაა ეს, რომ ადამიანს თავის პირადი ხმა უჩნდება და ის უფრო მნიშვნელოვანი ხდება მისთვის, ვიდრე თუნდაც ციკეთის კატეგორიები საზოგადოებასაც სთავაზობს მას. აი ამებს განვიხილავ. ესაც დიდი საკითხი, იმიტომ რომ ეს საკითხი ეხება ასევე იმას, არის თუ არა რაღაცა კულტურის მიღმა. რაღაც ამ შეიძლება დავარქოთ ამას უსასრულო, მეტაფიზიკური, ონტოლოგიური, რომელსაც შეიძლება ჩვენ ჩავწდეთ და აღმოაჩინოთ, რომ ის უფრო ნამდვილი და მართალია, ვიდრე ჩემი კულტურა. და თუ ეს ასეა, შეიძლება თუ არა მსგავსი რამის აღმოჩენა სხვა კულტურაშიც. ანუ შეიძლება თუ არა კულტურა შორის დიალოგი სხვა კულტურაზე გასვლა და მასთან დალაპარაკება, აი ამ ონტოლოგიური თუ უსასრულო თუ რაღაც მეტაფიზიკური ფასეულობის შუქზე. კულტურა შორის დიალოგი შესაძლებელია თუ არა და მათ შორის კონფლიქტი და მათ შორის გარკვეული პაექრობაც. აი ამ საკითხებს განვიხილავ და სხვა მოხსენებული ანდროდგებულაძე, ვინც თავისებურად თავის კუთხით განიხილავს ამ საკითხებს, მე ჩემი კუთხით სხვადასხვა მაგალითებს მოვიყვანთ. შევაჯერებ თამაშზე, ვიკამათებ კიდეც ერთმანეთთან დაწუნებული ვარ, ყველაფერში არ დავეთანხმებით ალბათ და მე მგონი საინტერესო საუბარი და ტური უნდა გამოვიდეს. მადლობა ყურადღებისთვის.